نودر ჩვენს ყოველთა არსებული ინფორმაციით ივანიშვილი ამზადებს დიდ და საკმაოდ სკანდალურ გადაჯგუფებას პარტიის შიგნით. ირაკლი კობახიძეს ის სთავაზობს და მასთან კონსულტაციები ჩვენი წყაროს ინფორმაციით უკვე ქონდა ივანიშვილს, რომ ის უნდა გახდეს ხალხის ძალის ლიდერი. ასევე ჩვენი წყაროს ინფორმაციით კობახიძე ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ახერხებს იმას, რომ ივანიშვილს მეტნაკლება წინააღმდეგობა გაუწიოს, იმიტომ რომ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე მიცის, რომ ეს მისი პოლიტიკური კარიერის სავარაუდოდ დასასრული იქნება. ცდილობს რომ აუხსნას რომ ჯერ მე 20-ებაშიც გჭირდებიო. კი, ამის ახსნას ცდილობს და ამით ცდილობს რომ დიდი შავი ლაქა მის პოლიტიკურ კარიერაში მოკლედ არ გაჩნდეს. თუმცა ჩვენი ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილს აქვს დაჟინებული თხოვნა რომ ის გახდეს აუცილებლად ამ რადიკალური ფრთის ლიდერი, რადგან როგორც ოლიგარქი მას უხსნის ამ ფრთას, რომელიც სრულად ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს ემსახურება, სჭირდება პოლიტიკური წონა და უფრო მეტი სოლიდურობა, რომ საზოგადოების ისთვის გაცილებით დამაჯერებლები გახდნენ. ნუ ყოველ შემთხვევაში ივანიშვილი ფიქრობს რომ ამას შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, გვისახელებენ 6 დეპუტატის გვარს, ვიქტორ ჯაფარიძემ დაჩი, ბერაიამ დიმიტრი ხუნდაძემ და სოზარ სუბარმა დაწერეს ეს კანონპროექტი, ხო, რა თქმა უნდა, ამისი არავი და მიხელ ყავლაშვილმა ამისი ხლა რა თქმა უნდა არავის არ სჯერა, ხო? რას ამბობენ თავად ხალხის ძალის წარმომადგენლები? ელოდებიან თუ არა მათი პარტიის ლიდერად ირაკლი კობახიძის ინტრონიზაციას? ყოველ შემთხვევაში ისინი ჩვენთან ინტერვიუების დროს არ გამორიცხავენ რომ კობახიძე გახდეს მათი ლიდერი. გურამაჭარაშვილი ამბობს ესეთ რამეს, როგორც ჩანს სამ ჯგუფს აქვს უკვე სამომავლო გეგმებში ის რომ პარტიად ჩამოყალიბდნენ ოფიციალურად და მაჭარაშვილი სწორედ ამაზე მიუთითებს რომ მას შემდეგ რაც ოფიციალურად ეს რადიკალური ფრთა გადაიქცევა პარტიად არ გამოირიცხება ყოველ შემთხვევაში ჩვენი ჟურნალისტის ჩაკითხვების პასუხად ეს განცდა ჩნდება რომ ირაკლი კობახიძე გახდეს მათი ლიდერი. ასევე არ გამორიცხავს ეკა სეფაშვილიც რომელიც ამბობს რომ ირაკლი კობახიძე საკმაოდ წონიანი ფიგურა. გადაწყვეტილება ჯერ ჩვენ ამაზე არ მიგვიღია და ეს დაანონსებული გვაქვს, თორსა მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას, მაშინ რა თქმა უნდა თქვენს და საზოგადოებას არა მხოლოდ თავმჯდომარის, არამედ ბევრი სხვა თანამდებობის პირის და მათ შორის ჩვენი ასე ვთქვათ სხვა შეხედულებების საჯაროებასაც დაინახავს. არ უარყოფთ რომ შეიძლება თავმჯდომარე იყოს ირაკლი კობახიძე? მე შემიძლია ხა ისევ დავიწყო თავიდან ეს პასუხი და ისევ თქვა. ამაზე საუბრობთ, რომ როცა გადაწყდებაო და ვინ უნდა გადაწყვიტოს ბიძინა ივანიშვილმა და ვინ უნდა გადაწყვიტოს თავმჯდომარები, ვის აირჩევდით თავმჯდომარედ ხალხის ზალს? ხალხის ზალის წევრები ვინც ვართ, დამფუძნებლები და წევრები, ის მივიღებთ თავის დროზე, როცა იქნება ეს გადაწყვეტილება. ირაკლი კობახიძე ხალხის ზალის ლიდერი რომ გახდეს, თქვენ მიესალმებით თუ არა ამ გადაწყვეტილებას? ეხლა რატომ ვბრუნებთ კითხვას, მიესალმებით თუ არა მიესალმებით? ნებისმიერი წერი, რომელიც ადამიანი, რომელიც ჩვენს იდეებს იზიარებს, ესეთი ძალიან ბევრი არის, მათ შორის საქართველოს ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები, რა თქმა უნდა, ჩვენთვის კარგია, რაც მეტი მომხრე გვეყოლება, მით უკეთეს. ანუ ირაკლი კობახიძე რიგითი მოქალაქე იქნება? არა, რიგითი მოქალაქე როგორ არის ირაკლი კობახიძე, არ იცით? ხო და მე ირაკლი კობახიძეზე გეკითხები. ყველა ადამიანი ვინ ჩვენს მოძრაობას შემოუერთდება და ჩვენს იდეებს იზიარებს, რა თქმა უნდა, ჩვენთვის იქნება, ასე ვთქვათ, შენაძენი. ირაკლი კობახიძე ხალხის ძალის ლიდერი ხდება? ბატონო მიხეილ, კითხვა ვერ გაიგეთ? რატომ მომდევთ? იმიტომ რომ თქვენ ხართ ადრესატი ამ შეკითხვის. არა, ამას გეუბნებით, რატომ მომდევთ მეთქე? ირაკლი კობახიძე ხალხის ძალის ლიდერი ხდება? კონდატ კონსულტაციები ამ საკითხზე. ამ ძალას სჭირდება უფრო წონიანი ლიდერი. თან მით უმეტეს ახლა მათ ხედვებში სხვაობა არ არის, კობახიძე ჩვეულებრივად პრორუსია და მე რამდენთანაც ვიცი ბიძნა ივანიშვილისგან მას აქვს შეთავაზება რომ ის ხომ არ იქნებოდა ხალხის ზალის ლიდერი. ასევე მაქვს ინფორმაცია რომ კობახიძის ინტერესებში ხალხის ზალის ლიდერობა არ შედის და ის მოკლედ ეწინააღმდეგება პატრონს. ვნახოთ როგორ დასრულდება მათი წინააღმდეგობა. ეკო, ჩვენ მანამდეც უყვებოდით მაყურებელს, რომ არსებობდა საკმაოდ მწვავე დაპირისპირება ირაკლი კობახიძესა და ირაკლი ღარიბაშვილს შორის, იმიტომ რომ ღარიბაშვილს მაინც კობახიძე არ აძლევდა ბოლომდე საშუალებას, რომ ლიდერად ეგრძნო თავი და უნებოდა, რომ აქ პირველი მე ვარო. ამ შემთხვევაში ეს გადალაგება ყველაზე მეტად ღარიბაშვილს აძლევს ხელს, იმიტომ რომ პარტიაში პირველი კაცი გახდება. კი, ამ ამბავს აქვს ზუსტად ეს გაგზელება, რომ ორი ირაკლის პოლიტიკური ბრძოლა უკვე ახალ ფაზაში შედის. ყველაზე მეტად თუ ეს სცენარი განვითარდება
და ისე როგორც ამაზე საუბრობენ ახლა, ეს ყველაზე მეტად აწყობს ირაკლი ღარიბაშვილს, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი უპირებს პრემიერობის პარალელურად ჩააბაროს ასევე პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის პოსტზე. ირაკლი ღარიბაშვილისთვის ეს იქნება პოლიტიკური გავლენების გაძლიერების და არსებული გავლენების გამტკიცების ძალიან კარგი შანსი და იმიტომ რომ ახლა ორი პოლუსი არის ქართულ ოცნებაში, ერთი პოლუსი ეს არის კობახიძის დაჯგუფებამ თავისი ქვევით მყოფი პირებით მდინარაძეებით და ასე შემდეგ და მეორე პოლუსი ეს არის ირაკლი ღარიბაშვილის დაჯგუფება მისი რაზმით ასე თქვა და აი ამ ორ რაზმ შორის იჭერს წონასწორებას ბიძინა ივანიშვილი იმიტომ რომ ჩვენ თუ გავიხსენებთ მაგალითად კოალიცია ქართული ოცნების ყოფილი წევრების საჯარო განცხადებებს ისინი ამბობენ რომ ივანიშვილი ესეთი კონფლიქტების და ერთმანეთთან დაპირისპირებების პროვოცირებით ინარჩუნებს ხოლმე გავლენებს. კი და სხვათა შორის ამაზეც იყო საუბარი რომ ღარიბაშვილს გამოცდილება ამის აქვს ჯერ კიდევ პირველი პრემიერობის დროს ის იყო პრემიერი პარალელურად იყო პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე სწორედ ამიტომ ივანიშვილი ახლა ფიქრობს რომ პარტია ისევ ღარიბაშვილს უნდა ჩააბაროს თუმცა მას ყველაზე დიდი გათვლები მაინც აქვს ხალხის ზალის მიმართ და სწორედ ამიტომ ირაკლი კობახიძე უნდა რომ იყოს ხალხის ზალის ლიდერი არა მაგები რას ლაპარაკობ ხართ პარტიის ერთ-ერთი ლიდერი წარმოუდგენელია რომ არ გლობდეთ ინფორმაციას მოსალოდნელ ცვლილებებთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით ირაკლი ღარიბაშვილი უბრუნდება საიდან იგონებთ ხოლმე ეხლა შემოტარილი თება იმისთვის გიდათ რომ ამ თემაზე ლაპარაკი იყოს რა შეეხება პარტიის თავმჯდომარეობას პარტიას ყავს ღირსეული თავმჯდომარე ირაკლი კობახიძის სახით რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ პარტია იყოს მოწოდების სიმაღლეზე. როგორც ვიცით, ირაკლი კობახიძე გადადის ხალხის ზალის. რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილს, ეს არის ღირსეული პრემიერ-მინისტრი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს აკეთებს, ძალიან ბევრი პროექტი არის დაწყებული მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა მიმართულებით და მინისტრთა კაბინეტთან ერთად, თავრობის წევრებთან ერთად მინდა წარმატებები უსურვო. ნუ და მსგავსი შინაარსის ინტერვიუები ქართული ოცნების წევრების მხრიდან ჩვენ ძალიან ხშირად მოგვსმენია, როცა მათთვის კითხვები დაგვისვამ სწორედ მოსალოდნელ საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით, ისინი უარყოფენ როგორც წესი, არ ადასტურებენ ჩვენთან საუბარში, მაგრამ ასევე გვინახავს, რომ ბევრი ის ინფორმაცია, რომლის შესახებაც ჩვენ მოგვიყოლია მაყურებლისთვის, ყოფილა სიმართლე და ისე მომხდარა, როგორც ჩვენ გვითხოვს.